განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ახალი წელი ხალ მრავალშვილიან მასწავლებლებს მიულოცა. თბილისის 57 საჯარო სკოლის ინგლისური ენის მასწავლებელს ლია ჭოაძე და 195 საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელს ქეთევან კუპრაიშვილს, როგორც მრავალშვილიან პედაგოგებს თამარ სანიკიძე ოჯახებს შეწვია. 57 საჯარო სკოლის მასწავლებელი, ხუთი შვილის დედა და წარმატებული პედაგოგია, მასწავლებელთა სერტიფიცირების ყველა ეტაპი გაიარა და დღეს 1000 ლარიანი ანაცხოვრება აქვს. თამარ სანიკიძე, ორივე პედაგოგს ახალი წელი მიულოცა და მომავალი წარმატებები უსურვა. ეს პედაგოგებს მიულოცავ ახალ წელს. ბედნიერი შობა და ახალი წელი ყოფილიყოს მათთვის. წარმატების მომტანი, სიკეთის მომტანი, დღეს ვიმყოფებით ერთ-ერთ პედაგოგთან, ვფიქრობ, ერთ-ერთ წარმატებულ და მოწინავე პედაგოგთან, რომელსაც ასევე ყავს ხუთი შვილი, ახერხებს იმას, რომ ყავდეს არაჩვეულებრივი ოჯახი და ამავდროულად იყოს ძალიან წარმატებული პედაგოგი. მინდა განსაკუთრებით მას მიულოცო, წინსვლა, განვითარება უსურვო. ძალიან დიდი პატივია ქალბატონი თამარის სტუმრობა დღეს ჩვენს ოჯახში. მინდა მადლობა გადაუხადო ამ ლამაზი დღისთვის და არა მარტო ამ დღისთვის, არამედ საერთოდ მისი საქმიანობისთვის, რასაც ის ეწევა.